და კვლავ საქართველო. ირაკლი ჩარკვიანის ხსოვნისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ღონისძიებაზე სახელწოდებით ისტორიას დარჩება 20-მდე ქართველმა შემსრულებელმა და ჯგუფმა მუსიკალური ნომრები მომღერლის რეპერტუარიდან შეასრულა. საღამოს კულმინაცია კი 3D ჰოლოგრამა იყო, რომელმაც შექმნა ილუზია, რომ ირაკლი ჩარკვიანი სცენაზე თავად წარსდგა მაყურებლის წინაშე. ის გახლავთ მიძღვნა ტრიბიუთი ირაკლის მიმართ და კონცერტის კულმინაცია არის ის, რომ კონცერტის ბოლოს თავად ირაკლი შეასრულებს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის საკუთარ ჰიტს. ბევრი უსმენს ირაკლის მუსიკას და როდესაც აი რაღაცა ესეთი როგორ გითხრათ, ეს ყველაფერი შეიკრიბება და ამას ასრულებს სხვა შემსრულებელი. ამას კიდე თავისი მნიშვნელობა აქვს, იცით რატომ? იმიტომ რომ ის ყოველი აი ეს შემსრულებელი ამატებს რაღაცას. მღელვარებით ველოდებოდი ჰოლოგრამის გამოჩენას. მუსიკოსებს ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. მათ შეძლეს და ირაკლის ძალიან კარგად ნაგრძნობ თითოეულ კომპოზიციას თავისი ახალი ჰაერი, ახალი სუნთქვა შემატეს. უღრმესი მადლობა ყველა მუსიკოსს, ვინც დღეს აი ამ სცენაზე, დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე იდგა.